Арасамтороба организация бисажделах сула бисистема шиарсе был витаребастан дака все битхели суплебас ультиматум суканебе. Арасамтороба да уплеба дамчали организация би моитхоен магали там да обис пире бисажда скерзот и юстиции с министри шинаган сакмета министри сада товари прокурори спасулске было бисаги тристаганебас. Гладанец цихаши пати мартатаме бисшесахе по официалори ганцхадеба гаакете саертешори суплеба дамчолма организациебма. Ганцхадебебши ганцакутребули курат греба гамахулебулия пати мрабис мимарт сексуалур заладобазе. Кавлениен организациебши ацхадебен дом такавебулис мимарт сексуалури заладоба цаме бис ганцакутребит мдзиме сахия. Сахам твоцкого мовалео бакисрия аромато исром ардаушу асасет сахис кмедеба аромет хвала гонунда ихмарус имиста миссес ушо циск самартаж пасту диаблаши хвала испей ромелит дамнашавия асет кмедебаши. Like anyone else, I was absolutely shocked. Рокорц хвала данарчени ми абсолютурат шокиребули вар ам видеос нахвишендек. Amnesty International ис моцодеба гамоцеба зедми цевнит чатардес. Исини винц ашкарат дамнашавиеби ариан пасухи унда агун. Эс арис адам Ани суплебебис серьёзული дарღვევა და წამება. Ამ შემთხვევას ფართო გამოძიება სჭირდება. საქართველოს პენიტენციალურ და იურიდიულ სისტემაში დარღვევების სისტემატიურად ხორციელდებოდა. პირველ რიგში დაწვრილებითი გამოძიება უნდა ჩატარდეს და დაიწყოს სამართლებრივი დევნა იმ პირებისა, ვინც ეს დანაშაული ჩაიდინა. არასამთავრობოები მაღალი რანგის ჩინოვნიკების დასჯას ითხოვენ და აცხადებენ, რომ საქმე ორი სახის პასუხისმგებლობას ეხება. პირველი სამართლებრივის იმ პირების მიმართ, ვინც უშუალოდ კონკრეტულ ბრძანებებს ასრულებდა და მეორე პოლიტიკოს მათ მიმართ ვინც სისტემა ჩამოაყალიბა. ჩვენ მოვითხოვთ, რომ შინაგან საქმეთა მინისტრი, პროკურორი და ასევე ჩვენ გავიგეთ, რომ პენიტენციალურ სისტემის უფროსიც გადადგა თანამდებობიდან, ამ ადამიანებმა პირველ რიგში პოლიტიკური პასუხისგებლობა უნდა აიღონ თავის თავზე. რეაგირება არის არაპროპორციული და არაადეკვატური, აცხადებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ხელმძღვანელი თამარ ჩუგოშვილი. უნდა დადგეს შესაბამისად შინაგან საქმეთა მინისტრის პოლიტიკური პასუხისგებლობაც იმ პირების სამართლებრივი პასუხისგებლობასთან ერთად, ვინც მონაწილეობდა ამ ასეთ შემთხვევებში და უნდა დადგეს იუსტიციის სამინისტროში ალბათ მინისტრის და მთავარი პროკურორის პოლიტიკური პასუხისგებლობა. უფლება დამცველების ამების ფაქტებს ასახელებენ და აცხადებენ, რომ ეს უმძიმესი დანაშაული დაუსჯელი არ უნდა დარჩეს და სისტემურ პრობლემებზე საუბრობენ. ამასთან წინამორბედი ხელმძღვანელობის პასუხისმგებლობაზე მიანიშნებენ. სამართლებრივი პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში უნდა იყოს ძალიან მკაცრი, იმიტომ რომ საუბარია წამების ფაქტზე, რაც არის უმძიმესი დანაშაული, დანაშაული ადამიანურობის წინააღმდეგ და ამიტომ რა თქმა უნდა ეს დანაშაული დაუშელი არ უნდა დარჩეს. არასამთავრობო სექტორი მომხდარის ობიექტურ გამოძიებას და ამ მიზნით დამოუკიდებელი კომისიის შექმნას მოითხოვს. ამასთანავე იმ პირთა და მათი ოჯახის წევრთა უსაფრთხოების უზრუნველყოფას, რომლებმაც სასჯელ აღსრულების მერვე დაწესებულებაში არსებული ვითარების შესახებ ინფორმაცია გაახმაურეს. არასამთავრობო სექტორის სახალხო დამცველსა და დიპლომატიურ კორპუსსაც მიმართავს და გამოძიების პროცესში ჩართვისკენ მოუწოდებს.